თავი მე17. ამის თქმის შემდეგ იესომ ცას მიაპყრო თვალები და თქვა: მამაო, დადგა ჟამი განადიდო შენი ძე, რათა ძემ განგადიდო შენ. რადგან მიეცი მას ხელმწიფება ყველა ხორციელზე, რათა ყველას, ვინც მას ჩააბარე, საუკუნო სიცოცხლე მისცეს. ესაა საუკუნო სიცოცხლე, რომ გიცნობდნენ შენ, ერთადერთ ჭეშმარიტ ღმერთს და მას, ვინც მოავლინე, იესო ქრისტეს. მე განგადიდე დედამიწაზე, აღვასრულე შენი საქმე, რაც მომეცი, რომ გამეკეთები. ახლა კი შენ განმადიდე, მამაო, იმავე დიდებით, რაც მქონდა შენთან წუთისოფლის გაჩენამდე. შენი სახელი გამოუცხადე ადამიანებს, რომლებიც შენ მომეცი წუთისოფლისაგან. შენები იყვნენ ისინი და მე მომეცი, შენი სიტყვა დაიცვეს მათ. ახლა შეიცნეს, რომ ყველაფერი, რაც მომეცი, შენგანაა. რადგან სიტყვები, რომლებიც შენ მომეცი, მათ გადავეცი, მიიღეს მათ და სნეს ჭეშმარიტად, რომ მე შენგან წამოვედი და ირწმუნეს, რომ შენ მომავლინე. მათთვის გევედრები, წუთისოფლისთვის კი არ გევედრები, არამედ მათთვის, რომლებიც შენ მომეცი, რადგან შენები არიან ისინი. ყველაფერი ჩემი, შენია, შენი კი ჩემი და მე მათში განვდით. მე აღარა ვარ წუთისოფლში, მაგრამ ისინი არიან წუთისოფლში. მე კი შენთან მოვდივარ, წმინდაო მამა. დაიცავი შენი სახელით ესენი, რომლებიც შენ მომეცი, რათა ჩვენსავით ერთნი იყვნენ. როცა მათთან ვიყავი, ვიცავდი მათ შენი სახელით. ისინი, რომლებიც შენ მომეცი, მე დავიფარე და მათგან არავინ დაღუპულა, დაღუპვი ძის გარდა, რათა აღსრულებულიყო წერილი. ახლა კი შენთან მოვდივარ და ამას წუთისოფლში ვლაპარაკობ, რათა აივსნენ ჩემი სიხარულით. მე მათ მივეცი შენი სიტყვა და წუთისოფელმა შეიძულა ისინი, რადგან არ არიან წუთისოფლისანი, როგორც მე არა ვარ წუთისოფლისა. არ გევედრები, რომ წუთისოფლიდან წაიყვანო ისინი, არამედ რომ დაიცვა ბოროტისაგან. ისინი წუთისოფლისანი არ არიან, როგორც მე არა ვარ წუთისოფლისა. განწმინდე ისინი ჭეშმარიტებით. შენი სიტყვა ჭეშმარიტებაა. როგორც შენ მომავლინე წუთისოფლში, მეც ასევე მივავლინე ისინი წუთისოფლში. ჩემ თავს გამწმედ მათთვის, რათა ისინი წმიდანი იყვნენ ჭეშმარიტებაში. მე მხოლოდ ამათზე არ გევედრები, არამედ იმათზეც, ვინც ჩემი მოწამენი იქნებიან თავიანთი სიტყვით. რათა ყველა ერთი იყოს, როგორც შენ ჩემში, მამაო, მე კი შენში, რათა ისინიც იყვნენ ჩვენში, რათა ირწმუნოს წუთისოფელმა, რომ შენ მომავლინე. და დიდება, რომელიც შენ მომეცი, მათ მივეცი, რათა ერთნი იყვნენ, როგორც ჩვენ ვართ ერთნი. მე მათში და შენ ჩემში, რათა სრულყოფილნი იყვნენ ერთში და რათა იცოდეს წუთისოფელმა, რომ შენ მომავლინე და ისე შეიყვარე ისინი, როგორც მე შემიყვარ. მამაო, სულს რომ სადაც მე ვარ, ისინი ჩემთან იყვნენ, რომელიც შენ მომეცი, რათა ნახონ ჩემი დიდება, რომელიც შენ მომეცი, რადგან შემიყვარე წუთისოფლის შექმნამდე. მამაო მართალო, წუთისოფელმა არ შეგიცნო, მე კი შეგიცან და ამათაც შეიცნეს, რომ შენ მომავლინე. მე ვაუწყე მათ შენი სახელი და კვლავაც ვაუწყებ, რათა სიყვარული, რომლითაც შემიყვარე, იყოს მათში და მე მათში ვიყო.